სპეც-ოპერაციაზე განცხადებას ავრცელებს ევროკავშირიც. ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია რუსეთს საქართველოს საზღვრის დაღესტნის მონაკვეთზე სპეცოპერაციის შესახებ საქართველოს ხელისუფლების მიერ ინფორმირებული იყო. ნათქვამი არის განცხადებაში. აქვე წერია, რომ მისია ყურადღებით აკვირდება მიმდინარე მოვლენებს. ამასთან ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია სპეცოპერაციისას დაღუპული ქართველი სამართალდამცავების გამო მათ ოჯახებს სამძიმარს უცხადებს. Спецоперация დასავლური პრესის ყურადღების ცენტრშიც საქართველოს რუსეთის საზღვართან ძევლები გაათავისუფლა. ამ სათაურით სტატიას New York Times-ი აქვეყნებს. 2008 წლის ხანმოკლე ომის შემდეგ რუსეთსა და საქართველოს შორის ურთიერთობა კვლავ დაძაბულია და სამხედროების შეჭრა ამისადაც გართულებულ ურთიერთობას გაუარესებით ამუქრება, წერს პუბლიკაციის ავტორი. New York Times-ის მიხედვით მოახლოებული საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნების ფონზე ქვეყნის ოფიციალური პირები ყურადღებით ეკიდებიან, თუ როგორ შეაფასებენ ამომრჩევლები ხელისუფლების მიერ ინციდენტის მოგვარებას. Спецоперация მოურება ბლუმბერგიც. საქართველოს ძევლა დაყვანილი მშვიდობიანი მოქალაქეების გასათავისუფლებად სპეცოპერაცია დაიწყო მას შემდეგ, რაც კახეთის რეგიონში სოფელ ლაფანყურთან საეჭო შეარაღებული დიდი ჯგუფი შენიშნეს, წერს ბლუმბერგი საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს ოფიციალურ ცნობაზე დაყრდნობით. Wall Street Journal-ის მიხედვით კი პოლიციის ოპერაცია დაიწყო მაშინ, როდესაც მებრძოლებმა დაღესტნის მხრიდან საქართველოს საზღვარი გადაკვეთეს და ხუთი მძევალი აიყვანეს. Статис Болос, გამოცემი ჟურნალისტი ხას უსვამს, რომ ისლამისტი მებრძოლები საქართველოს-რუსეთის საზღვარს რუსეთ-ჩეჩნეთ შორის ორი ომის დროს თავს ხშირად აფარებდნენ.